იმ ფიდობის და მოგესალმები საქართველოს დღის სიხურვე თავის ყოფილა ჩაის ყავის ჩვილი სწავლეთ მგონი დიდი სწავლეთ ჩობია მომდენო ორი საათი სალომე მარია ანა პატა და ჩვენთან ერთად ვიქნებით გემრიელობებში თავადო საინტერესო სტუმრები ყავს მოძველი ისინი გველოდები დაყნეს აა ჩვენ ძალიან ხო დაჭერდეს ხოლმე ბათბასყალია მაგრამ რომელიც ზედიედი აკეთებს ეს დაროვიგირი არ გაფუჭდა მაინტერესებს მაშინ დავლიე ეს ეფექტია აბას ახალ რეგიონს გავხდეთ მაგრამ შეიძლება გამოიწვიოს ის ჯამი და ძალიან მომეწონა მოკლედ კარგი თემები გქონდა ფათანი რა არის თქვენი მაცოცხლებელი ელიქსირი რითაც იცხებთ ძილას როგორია ის ცივი ხელი კბილი დარჩით ჩვენს ტალღაზე და ერთად შევარჩიოთ საუკეთესო სეზონური ალერგია და იმუნოლოგიის რჩევები სად გავექცეთ ვის შევჩივლოთ როგორ ავარიდოთ თავი გართულებებს როგორ გადაიქცა სულებისგან თავდაცვის ძირძველი ტრადიცია საერთაშორისო მხიარულ დღესასწაულად რა დაწყებას ატარებს თმა მხოლოდ სითბოს შემანარჩუნებელი და სხეულის დამცავის საფარველი თუ აგრეთვე დამატებითი სენსორი გარე სამყაროსთან საკომუნიკაციო ზებუნებრივი საშუალება პირადი სივრცე ქორწინებაში მითი თუ რეალობა სრულდება თუ არა პირადი თავისუფლება ქორწინებით ფიდობის მიხედვით გოგონებო მოგესალმებით საქართველოს ხელმძღვანელს მარია ანა ბიჭებო ასევე ვიცი იწყებს ბილას ვინ რას სვამს ძალიან მნიშვნელოვანია იმიტომ რომ დიახ ანას წყლით მარიას გონი მეც წყლით ანუ რა ალი ლიმონი შემოვნებული სპიცა და ჯანჯაფილი შეგიძლიათ ჩააჭრათ ძალიან სასიამოვნოა მოკლედ იმ წყალი ყველამ ვიცით რომ ძალიან სასარგებლოა თუმცა შემდგომ უკვე მატონიზირებელი ისეთი აი რომ გამოვიღვიძოთ ყავას ან ჩაის ან ნატურალურ წყალს ან იმებენ უპირატესობას თურმე ყავა ადრეული დროიდან არაბეთიდან მოდით ის რომ ბუჩქებს ერთად მიირთმევენ ცხოველები და ფრინველები ისინი განსაკუთრებით ენერგიულები ყოფილან და აქედან გამომდინარე იქედან მოდის ეს აზრი რომ ენერგიულებიაც უფრო როგორ ასე აღმოჩენია ყავა თუ ენერგიულობა არის აღმოჩენილი ისტორიაზე არის საუბრებს ახლა მაგრამ არაბეთია არაბულიდან მოდის და ლეგენდის მიხედვით როგორც გითხარი თავის თავს როდესაც მიირთმევენ ცხოველები უფრო ენერგიულები იყვნენ ოფელ ძირძელ ბათუმში აღმოაჩინეს ბათუმელები ჩვენ ამ პოლიტიკის ისა ბათუმში ოფელს და არა ეთიოპიელებმა მეცხრე საუკუნეში აღმოაჩინეს სწორად მახსოვს და შეხება ჩაის ასევე ძალიან მატონიზირებელი ენერგიის მომცემია ვისთვის როგორ მწვანე შავი სხვადასხვა ჩაი ამ თემაზე საინტერესო სტუმარი ყავს თუმცა თქვენ მომიწევით თქვენი ამბები ვის ყავს უფრო ყავა ვის ყავს ჩაი და რატო მე ძალიან მეყვარდა ყავა და მეყვარს კიდევაც და რა ვიცი კლებია ყავის სიცხადა და ჩემი დილა თუმცა ბოლო სამი კვირა მაყურებელმა თვითონ ამ თემაზე უკვირდებას ბოლო სამი კვირა ვიცი დილას ასე ანუ კვირაში არ არის ანუ ყავა საერთოდ არ რეკომენდებული თუმცა გამომდინარე იქიდან რომ ორგანიზმი ასე თუ ისე მაინც ეჩვევა კოფეინს და რთულია ყავას დაანებოს თავი რეკომენდებულია დილა დავიწყოთ წყლით შემდეგ ცოტა ხანში ვისაუზმოთ ჯანსაღად და ნახევარ საათში საუზმის შემდეგ შესაძლებელია რომ მივირთოთ ყავა. პრინციპი ჯანსაღი ხავრება. ჩემი დილას არაზილას გავს, თუმცა გააჩნია დღეს და გააჩნია დილას. დღეს მაგალითად 10 წყალი დამილევია. 10 ყავა დამილევია და 10 საუზმე მივირთვია იმიტომ რომ დილით მოვედი პირდაპირ საუზმეში. ო ჰაირი არ არის და მატარებელი არ და. ასე რა თქმა უნდა დილის დასწა. გავაკეთე ექსპერიმენტი რჩევით მირჩიეს სადეო არის რა ეფექტი ექნება მაგრამ როგორც ჩვენი ბეგუები ყვებოდნენ ძალიან დიდი ასე ვთქვათ მასაცხლებელი ძალა ქონდა ვერც ქუჩანდებულ სამსაკერი ქოვში ჩანდებულა გავიცხრა ბარე ვერცხლი ხო ეს იგი ვერცხლი წმინდა ანუ მასიურებში აი სურნელი ხო აი იმას იწვევს სურნელი ვერცხლის სისტემა რა ფილტრებია სპეციალური
რომელიც შეიძლება არ მოწოდოს ტექნიკური სტუდი გონას, რომელიც ფილტრებია, ფილტრებს არის. ამიტომ საჭმელი სტუდიის მოგვიდოთ არის საჭმელი ტექნიკური სტუდი. რომელი უბრალოდ არის მშვენიერი. და სკილი, გაცია. ამიტომ არ ფუჭდება მიწასაც. Ну, может, იმედი მაქვს, რომ ეს ორი თვის განმავლობაში ამას დავლებს, აი და ყოველთვის არის შეჩალხე და არ შევიწყები და ვიცი რომ სემინარზე არ გადაიდე. სამსახურში არ დაქცეს თემას. სასმელი არის სასარგებლო, ეს დამოკიდებულია იმაზე, თქვა თუ რას ველით კონკრეტული სასმელისგან, ხო? რაც პირდება კონკრეტულ დღეს, კონკრეტულად რომელიმე სასმელისგან. ეს რო გავიგოთ, ალბათ ჯობია გავიაროთ თუ რა დადებითი და უარყოფითი მხარე აქვს თითოეულ მათგანს. Ну, დავიწყოთ ყავი, ხო? ანუ ყველაზე პოპულარული სასმელი, მისი წარმოშობის ისტორია უკვე საუკუნეებს ითვლის და პოპულარობას არ კარგავს პირიქით, თანდათან, ანუ ახალ-ახალი თვისებებით კი გამოვლინდა ყავის ფრთილი მოხმარების შედეგად, ხო? ყავის ძირითადი შემადგენელი კომპონენტი არის კოფეინი. ყველაფრის ცნობილი ალკალოიდი, რომელიც ასტიმულირებს თავის ღვინს, ნერვულ სისტემას, იმის შედეგად, რომ ის ერთ-ერთი დამოკიდებელი ნივთიერების, ადენოზინის ბლოკირებას იწვევს, რომელიც ჩვენი ძვლიანობის სხვა ნივთიერებაა, ამიტომ მისი ბლოკირებით ის აფხიზლებს ჩვენს ორგანიზმს, ასევე მოქმედებს დოფამინზე და შესაბამისად იწვევს მერე ნორადრენალინის და კორტიზოლის მომატებას, რის ფონზე ჩვენი ორგანიზმი ენერგიას იძენს, იმუხტება ენერგიით და შესაბამისად უფრო კონცენტრირებული ვართ, ჩვენი მეხსიერება უფრო კი, ანუ ეს დამოკიდებულია, ნახეთ, აი იგივე შემადგენლობა აქვს ჩაისაც, ხო? ის შეიცავს კოფეინს და შეიძლება სხვა ნაყოფზე, სხვა ზონაზე გადაანგარიშებით, ჩაის უფრო მეტი კოფეინი იყოს, ვიდრე სხვა ყავაში. უბრალოდ მომზადების წესის მიხედვით იცვლება უკვე მასში კოფეინის შემცველობა, იმიტომ რომ ჩაი უფრო მსუბუქ დამუშავებას განიცდის და შესაბამისად მასში კოფეინის შემცველობა უფრო ნაკლებია, ვიდრე ყავა, რომელიც ვერ მოხალოს განიცდის მერე ცხელი წყლის სხვა ანუ დამუშავებას. ეს თავსახად ასე თქმა შეუძლებელია. აუ, კარგია. ანუ პასუხებზე ვიძლები. თავსახად ამის თქმა შეუძლებელია. ანუ შეიძლება ითქვას, აი ესე რომ შევადა რო თქვა, ხო? ანუ ყავის მიღებით, აი ჩვენი ორგანიზმი ხიზლდება ისე, როგორც შეიძლება შევადა რო ჯარისკაც კონდა ხი რომ ჩავარტყოთ თავში. ანუ უცებ დაიწყება, გაიძება, ჩაიძება. ის უფრო ესეთი მრუნველი ბედის როლს ასრულებს, ნელ-ნელა აფხიზლებს ჩვენს ორგანიზმს, სამაგიეროდ ეფექტი უფრო ხანგრძლივია, ხო? ეს მასში შემავალი ერთ-ერთი ნივთიერების, ელთიანინის ამინომჟავის დამსახურება, რომელიც იწვევს ალფა-ტალღების წარმოქმნას ჩვენს თავის ტვინში და შესაბამისად, ანუ იწვევს რელაქსაციას, განწყვეტას, მოდუნებას, როგორც ძილის მოგვრის გარეშე, ანუ შესაბამისად, ანუ აი კიდევ ერთხელ ვამბობ, ქურას ველის კონკრეტული პროდუქტისგან, აი იმით უნდა დავიწყოთ დაცავობა. ორივე შესაძლებელია ითქვას, რომ ჯანსაღი პროდუქტია, ხო? იმიტომ რომ ადრე იყო მოსაზრება, რომ თქვათ, ერთი ფინჯანი ყავა მაქსიმალური იყო თქვათ დღის განმავლობაში. ანუ დღესდღეობით კოფეინის შემცველობა, ანუ მოხმარების რაოდენობა, ესე 300-400 მილიგრამია, რაც არის დაახლოებით 3-4 ფინჯანი ყავა. გააჩნია კიდევ რომელ ყავაზე საუბრობთ, ხო? ანუ ეს იქნება ხსნადი ყავა, ეს იქნება თქვათ, ანუ სურქული ყავა, ეს იქნება აპარატის ყავა, რომელიც შედარებით უფრო მეტ კოფეინს შეიცავს, ხო?
anis mihedit, anu, ravinda, ucap gamu krizo, deci tu ubrau, ne-nela gamu krizo, ceni organismi, magram, hangi vidroi, ce vine, ce nu, anis mihedit, avarski, ce patronel, pasnosni, vismel, ce tilaubi. Ovat mi-a chidat, i-am dat amato, cortizolis, doi, smovat, eva, si, ce fac, ca, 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 Arian, ademiene, bine, omule, bisele, va trebui să fie o sam ministru, arena e bine. Arian, ademiene, să-ți cupi, omule, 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 Iți bicep sarvetirea. Da, da. Vei stărui de gândit. Da, uzi Talia fșiri, alergiuni reacție. Amitom aste salsa hat sma, anu, este individualuria, o lașem să vă știți, ca tu romel, alt gamui tenes, dilaubit, e să fiți concretului adamiani. Cer că de verga mă scriu video, ala că mă rebat cu ora mea, știi? Microfonul e cu mare. Dilon și de obicei, mă ghe sau mă vii, mă ghe sau mă vii, ce ești mă curedos, mă ghe sau mă vii, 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 mă ghe sau mă vii. Ce mi dila aici treba? Avit, rastu, am dat, are marto ce mi dila? Studente vizionă, zogă să fiți treba ca uite, nu studente vizionă, ai studente vizionă, ai adilit, dilit, ari stăzi. S-a întâmplat studente vizionă, ari între studia, lecție vizionă,
magram dariko ze inda chveni ustaqvarlesi ai asirqobeba divida romelis dimas pindzeba qovel divit qavis da modi vkitkhot gamarjoba divansidobisa daritode ida tsveli diva rogori tsqeba qavis tu chai chemne divas istqeba qavis qovdivas movdivar mochkareba rom studentel sa chem gritel chem da nu kumas pindzeli qavis და საყვედული მითხრა რაღაც ამბოლოს ვერ დადიხარ ხშირადო და უთხარი მუშაო გადაღებები გქონდა და დაკავებულები ვარ სტუდენტების ხოსად. მადლობა რომ ესე გვიმასპინძლები ყოველ დილიკა სულ სხვა ენერგიას მოაწევს თქვენი გაკეთებული ჯადოსნური ყავა და ეხლა მაყურებელს გავაცნოთ ამინდი. ხო გაინტერესებს როგორი ამინდი გველოდება დღეს? რა კარგი ამინდია, მით მეტი სტუდენტი არის, მით მეტი სიხარულია, ძრიამულია, სულ ყველაფერი კარგი. ნამდვილად ეხლა გავაცნოთ ჩვენს მაყურებელს ამის. მადლობა კიდევ ერთხელ თქვენ და მოდი გავხედოთ სას რა ხდება. რუბელი არ ჩანს, ზიანი თბილი დღე გველოდება სულიად საქართველოში 30 ოქტომბერს ქვეყნის ტერიტორიის უმეტეს ნაწილზე შენარჩუნდება ზიანი დღე ბათუმში. დღის უნალეკო ჩაივლის დასავლეთის ქარიქოლის 14 მეტრიკამში არის ტემპერატურა ღამის 12 დღის ისი 16 გრადუსი იქნება. ქობულეთში 15 გრადუსამდე გაცვლება ჰაერი, ქედაში შუახეში და ხულოში 6 გრადუსიდან 15 გრადუსია მოსალოდნელი. გოდერდის უღელტეხილზე 4 გრადუსია ღამის 1, ოზურგეთში ასევე ზიანი თბილი დღე გველოდება 15 გრადუსი იქნება, ლანჩხუთში 17 გრადუსამდე გაცვლება ჰაერი, ჩოხატაურში 16 გრადუსი, ბახმაროვში 5, ფოთში 15, ზუგდიდში 16, ქუთაისში 16 გრადუსი, ასევე საირმეში 14 გრადუსი, ბაკურიანში 8 გრადუსი, გორში 14 გრადუსი და თბილისში, დედაქალაქში აქაც ზიანი თბილი დღე გველოდება, სრულიად საქართველოში ზიანი დღე და როგორი ბედნიერია რომ ერთ კი წარმოიდგეთ რომ ვაცხადებ რომ არის ზედა თბილი დღეები და ღამი 8 გრადუსია თბილისში, დღის თითქმის 18 გრადუსი. ცასაც რომ ავხედოთ ერთი ღრუბელი წი არ ჩანს, გადაწმენდილია და ამიტომ ვილაზაც ჩაცმას არ მოგიწევთ, ცოტა გრილა შეგიძლიათ ჩაიცოთ, გამოყვიდეთ და გამოისწინოთ აი ამ ძალიან მაგარ ბათუმში. ასეთი იყო დღევანდელი ამინდის პროგნოზი. რა ხდება სტუდიაში? ანა მარია პარატა, სალომე ჯიჯი, როგორი განწყობით ხარ თქვენ მან? გადასარევ განწყობაზე ვართ, მაგრამ გვეგონა რომ ყავაში იმკითხავდნენ მაინც, რაღაცა ზედმეს გავიგებდით მაინც, თუმცა უბრალოდ დალიე და წამოხოდი და ამინდის პროგნოზი გაგვაცანი. რატომ ბენო? სადღეჩქარება. ბულვასი აქვს მოსაპარსი. სადა გამიჩქარება, მარია, მე თქვენთან ვარ დიდი სიყვარულით, უბრალოდ არ ვკითხავ თქვენ ახსოვთ. ხავთ ეგრევე გავდივართ ლექსში. აჰა, გასაგებია. დიდი მადლობა დემეტრე. მომავალშაბათ კიდევ დაგემშვიდობოთ. მადლობა. კარგად იყო. მადლობები, შემშვიდობებით იქეთა შაბათკვირამდე. მოკლედ, მადლობა დემეს. ყავა კაია, ჩაის კაია, თაფლიანი წყალიც კარგია, მაგრამ ყובას თქვენ გობერვა გესწავლებათ, აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა. და სპორტსმენებს ზოგადად ისე როგორი კრიტერიებიდან თამაშის წინ თუ არის? Ну, კოუჩი არა. აა, სანამ დაიძინე, კოუჩზე გამახსენდა, დიდი ბოდი ხო და ჩაგერთო, იმიტომ რომ აყურებდნენ მოვიდა ესეთი SMS-ი. აა, შეტყობინება, ესე იგი, პატას უთხარით რომ ჩვეულებრივი ვერცხლის წყალი არ შეიძლება უნდანახოს სუბთა ვერცხლი მინარევების გარეშე, აქ რაც იყიდება კოუზებზია საუბარი. სპილენძნარებია და ესეთ მოწამლავს, შაფი შეიცავს სპილენძი, რასაც ვერცხში ურევენ, ანუ ეს სუბთავერცხლი არის. და დაარცხი. ანუ ამბობდი რომ გამბელ სპორტსმენისგან გამიდია რომ თამაშის წინ ან თამაშის შემდეგ სუბუკას იკვებიან. განსაკუთრებით თამაშის წინ ნახშირწყლებს იღებენ. ანუ ვიხარით როგორ შეიძლება სპორტსმენებისგან ავიღოთ მაგალითი და ჩვენ სწორად ვიკვებოთ. ანუ რა სწამენ სპორტსმენები? ისეს რასაც ჩვენ შეიძლება ყოველდღიურად ავაკეთებთ. ყავა სწამენ დილი. ხო. ყავა სწამენ. ჯი. მეკავე ესეთი გასარგებლოა კოფეინი, ანუ მიღებული არის და ამ პრობიტრაციონში. და საერთოდ დღე იწება დამოკიდებული არის პირველ რიგში იმაზე, თამაში რომ მოსაძებნ. ანუ თუ
კლიან არის სვანეიდაც ხდება დაბადება ამ განრიგის თუ ოთადრი არის მაშინ ცოტა სვანეიდა მან ნებისმიერ ვარიანტში რაიმე სტატისტიკის შეგვიძლია არ გვაქვს რომ რაღაც არ შეიძლება უბრალოდ არ თავაზობ ისეთ საკვებს რომელიც იმედ გადასატანი ხო იმედ გადასატანი რა პირველში მაინც უფრო ნახი წლების წინა მიმართული მთელი დღის განმავლობაში ხდება ამ ნახი წლების მიღება ავიღოთ აი ეს გუშინდელი თამაში ვთქვათ ვასაძე იყო ხო დილა აუცილებლად საუზმით უნდა დაიწყოს და რა შედის საუბრად ну если вот когда перейдёт шведური мандиги стилия а их არის кверцки и бостеуи албат и три помидоры и არის дилитек да здесь არის ყველა каша вот я геркулесия а არის რომელიმე პროდუქტი რომელიც კატეგორიულად აკრძალულია რომ სპორტსმენმა მიირთვას თავად ხო ვიბოთ თემპლარი ამას ხო თემპლარს თამაში ვერიდებით კი ანუ არ შეიძლება რა აი სამიდია კარი პროდუქტია არ შეიძლება ის როგორია უფრო თუ არის ცოტა სტეიკის ვარიანტი არის რა აი ქათამი მაგალითად სტეიკის ხა ჯასე მოხაშული ცოტა მაკარონი კი ასმი ჩვენ აი თამაში დღეს პიცა არ არის თამაშამდე პიცა მაკარონი კი აი ეს მე მგონია რომ მაკარონი საჭმელი პიცა ეს ჯეგეთი ასე და სპორტულ სიტუაციაში თავარი ენერგეტიკული მაჩვენებელი ანუ ეს ნაცრისფერი ყველაზე კარგი რაოდენობა და ორგანიზმისთვისაც შედარებით ადვილი გადასამუშავებელი არის რა მაკარონი ესე გაძლობა და გამომეწირო რა თან განაყრეს თან ენერგეტიკულად მოდიშიპაა და ტონუს გიწევს ანუ არ უცდები ჩემთვის ესე რეაქცია მაგრამ ეს როგორი გავიგე რომ მაკარონი არის უნდა ხო სუბუქი სუბუქად გადასასანი საგანა მე მგონია სტომი იყო რაღაცნაირად რომ იმე მოსანელებელი შეიძლება ესე თქვა მოდი პატარა ჩეკზე. არა მე მაინტერესებდა უბრალოდ ანუ კი გასაგებია დიეტა, მაგრამ დიეტაში შედის რაოდენობა საკვირის. ახლა შეიძლება მწვანე უჭამდე, ხოლო და ვეგანი იყო და ჭამდე არის 50 კილო. ეს პროფესიონალური სპორტი არის ის, რომ ყველა ადამიანს, ყველა პროფესიონალ სპორტმენს თავისთავად შესწავლილი უნდა კონდეს. და უხდება ეს ზოგ ცოტა მეტი ჭირდება, თვითონ თulis, ზოგი თulis, რომ უფრო მსუბუქად უნდა იყოს. უნდა მაგალითად ფერდი შეჭამოს ზო. ტონის კონტროლი არის ამ შემთხვევაში, ხო? არა, ტონის კონტროლი არის სხვა დღეებში. თამაშის დღეს ყოველთვის ვცდილობ რომ ზედმეტად არ დავტვირთოთ რომ არ კონდეს გართულება რომ აი რაღაც ჩაჭოში მოვაქციოთ ეგეთ ნამი არ არის. განწყვის დღესაც ყოველთვის სპორტსმენები ანუ არ მიიქცევენ საერთოდ შეიძლება ფიზიოლოგიაში არ არის განწყვი. არის რა ეს რეკომენდირებული სპორტსმენისთვის და როგორც ადამიანისთვის რომ ეს იქნება საერთოდ არ მიიქცევა საკვების. ორი ეგეთი რამე არის. ახლა სპორტმენი ეხა ყოველდღურად იჭირდება ფაქტიურად და მაგას ყובה ჭირდება აუცილებლად, მაგრამ ეს მიმართული არის ბალანსირებული წებითაც. ეს არის ესე იგი უპირველესად მაინც არის ნახი წლები. მე ესე იგი მივდივართ ილები არის და ყველაზე დაბალი პროცენტი ეს არის წინ. ფიზიკური აქტივობაზეც გვიჩვენებს. ფიზიკური აქტივობა. მაგალითად წინასწარ კლუბში ეკვასი შეიძლება. გავიდოდი და გავიდოდი. იგივე თუნდაც სექსუალური კავშირი თამაშის წინ და ასე შემდეგ. ხო, დაფერებული. ეს ვიდეო ლაიქებია. ეს არის საინტერესო. თამაშამდე ის არის ზოგადად გუნდი გადის. ეკრემას და იქ ნუა ხალი შედის. ანუ დეპრივაციული თერაპია. არის აქცია გუნდებიან ისინი ადრე. ხო ვიცხარ ეგეთი აი იზოლირებული. კარგი გულიბოდა. და ვიან მაჩამდე ერთი წრით ადრე რა ხდება სპორტსმენის ყოველდღიურში. საერთოდ მოიწესებნათ ესე ვიტყვი რა რომ ეგრე ახდება რომ ერთი დღე რაღაცას გავაკეთებ და მე თამაშისთვის იქნები მზადი ეს არის პროფესია რა გადაგვიერი ეს ხო ცხოვრების სტილია რა თქმა უნდა ეს მიმდინარეობს კაცო კვირიდან ერთ კვირაში არის თამაში ეს ყურადღება უნდა მიაქციოს ტელეფონის მანძილზე
არის დღეები, როდესაც ძლიერ დაფრთხო არის, ეგეთა შეიძლება მეტი ოზადება ჭირდებოდეს, მეტი საჭმელი დაჭირდეს, ანუ საკვები. არის უბუკი თავს კონტროლი ჭირდება ნებისმიერ სიტუაციაში, თუნდაც გამომდინარე. დილემა სპორტმენობა და ამისთვის ევრომეზე უკვე საერთოდ არ არის. Am cuvântul tău, am vorbitul tău, tău este ce s-a întâmplat cu viziunea maximului de amuă la stadion. Madloba, motivele dieta sunt stabile. Magram, eti la rătăcire, cuvânt, stan, acolo, sunt domnule, stau cu niște balion, se bieri, se eragi, camul din evoluție, asta fie alergie. Acolo, ne-i zbuși, ne-ar da să evoluăm, te-au stau cu niște balion, ce am de ანუ ხო, ბოძებს საუკუნეში პრობლემა ის არა, ბევრი ალერგენია, ბევრი ისეთი ნივთიერება, რომელიც ბუნებაში არ მოიპოვებოდა, ქიმიური წარმოების დახმარებით, ეს შევქმენით ადამიანებმა და ამის ნივთიერების ნაწილაკები შემდეგ წება სასუნთქ სისტემაში დასაჩენდება და იწვევს ალერგიულ რეაქციას. Ну, დეტალურად ამაზე რა თქმა უნდა, ჩვენ სტუმარი ლაპარაკებს, მაგრამ ჩვენ მოუყვებით ამას რაღაც მიგაბაჭი შეუდეს, რადგან მომეწონა, ყოველგვერ და მეორე ხოლმე და ალერგოლოგი, იმუნოლოგი, მეგი ხაბაზი დეტალურად გაგოცხოთ ამას. გამარჯობა. მოგესალმებით. მოგესალმებით. ალერგიები განსხვავდება თუ ერთი და იგივე რეაქცია აქვს ორგანიზმს, ბავშვს რაღაც გამომდინარე. Zogadat alergia, 81 საუკუნის დიდი პრობლემას წარმოადგენს და მსოფლიო მოსახლეობის 35% იტანჯება სხვადასხვა ტიპის ალერგიულ დაავადებებს. ალერგიულ იტანჯებიან თუ არ არის ეს ალერგია, შეიძლება არ იტანჯებოდეს. Ანუ არის ბევრი საშუალება ამისთვის, რომ ეს ტანჯვაში არ გადავიდეს და ანუ ხო, ანუ ალერგიულ დაავადებები თავის გამოვლენის მიხედვით შეიძლება დაიყოს სხვადასხვა ჯგუფებად. ეს შეიძლება იყოს რესპირაციული სისტემის ალერგიული დაავადებები, სუნთქვის, დიახ, ეს შეიძლება იყოს კვებითი ალერგიები, მედიკამენტური ალერგიები და ასე შემდეგ. ეხლა ის სტამბლებზე შეიძლება ალერგია ქონდეს. იცით რა, ალერგიის სტამბლებზე ალერგია თუ არა? არა. ან არის გამონაკლისი შემთხვევები, კი, არის დასაკითხი. გავსიე შემთხვევები, შესაძაც ალერგიის საწინააღმდეგო მედიკამენტზე შეიძლება განვითარდეს რეაქცია. თემი გამოცდილებით შემიძლიათ თქვა, რომ მე მედიკამენტს დამეც ალერგია, ანუ ამ ბავშვობიდან არაფერზე არ მქონია ალერგია და დაახლოებით 3 წლის წინ ერთ-ერთ მედიკამენტზე გამიჩნდა ალერგიული ფონინება, ფონი და ნუ ყოველ მაისიდან ივლისამდე მაქვს სურდო და ცხენინება ჩვეულებრივი დამახასიათებელია თუ არ მიიღეთ. დემოლ მაჟორზე ყვარდით ალერგია. რამგან მოიწვია მეკი ამ ალერგიების მომაწება, იმიტომ რომ როგორც პარკა ახსენა, ძალიან ბევრი ალერგენი დაემატა და ბუნებას არ ისე ყველგან შეიძლება იყოს ისეთი ალერგენი, რომელიც ჩვენ გაგვაღიზიანებს. რატომ ხდება ეს ყველაფერი? ზოგადად ეს მზარდი ტენდენცია იხსნება სხვადასხვა მიზეზებით. მაგალითად, არსებობს ესეთი ჰიპოთეზა, ჰიგიენური ჰიპოთეზა, რაც გულისხმობს, რომ 21 საუკუნეში ბავშვები იზრდებიან უფრო მეტად სუფთა გარემოში და ნაკლები კავშირი აქვს მიკრობებთან. ამით ერთგვარად ხდება იმუნური სისტემის გაზარმაცება და იმუნური სისტემის გაზარმაცება და შემდგომ უკვე როცა ვითარდება ბავშვი, ჩვენ იმუნური სისტემა ვეღარ ასხვავებს ორგანიზმის მავნე და არამავნე ნივთიერების ერთმანეთისგან და ყალიბდება ალერგიული რეაქციები. ამის კიდევ ერთი მაგალითად შეიძლება დავასახელოთ. ადრეულ პერიოდში, მაგალითად 18 წლამდე, ფართო სპექტრის ანტიბიოტიკების გამოყენება, რაც მიკროფლორას არღვევს, ასევე მინდა ხაზი გაუსვა ძუძუთი კვების აუცილებლობაზე. ძუძუთი კვება არის ერთ-ერთი მთავარი იმუნური სტიმულატორი ორგანიზმისთვის და ის არის ერთ-ერთი პრევენციული გზა, რომ შემდგომ იმუნური სისტემა ჩამოყალიბდეს ჯანსაღად და არ განვითარდეს ალერგიული დაავადებები. ამიტომ უნდა მიუშვათ ბავშვები. თუმცა ხოლმე ეს ოჯახში ამაზე ესე ამათი, რომ არა უშავს მოჩიჩნოს მიწა, იქ რაღაცა გამოიღოს, შეძრეს, ცოტა პერი იყოს, აიღო, არა უშავს, დაიწყოს. ამიტომ ის ჯანსაღია. ბოსათა ბანაკებში ბავშვები ყველაზე
Genetica, Ochnusprocentii, da, zogjar este mindinare opt atopiuri marșii principii. Magazat atopiuri marșii, alergiuri marșii, mișnați geneticuri cinast argant, obaro gamitardes alergiuri da ava debeli. Magazat, balcion sa tiba deba pirveli ertisis ganmalobaši, mazul uvali deba atopiuri dermatiti. Ertisis dan samtlam deskadaris kvebit alergia, sa kvebiti alergia, šemgom samtis. Შემდგომ ყალიბდება სასუნთქი გზების ალერგიულ დაავადებებით, როგორიცაა ალერგიული რინიტი და ბრონქული ასთმა. ერთგვარი მარშის პრინციპით მიმდინარეობს ატოპიური დაავადებები, ანუ გენეტიკური წინასწარ განწყობილი დაავადებები და გენეტიკას ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება. ჩვენთან მოსულ პაციენტებთან ერთ-ერთი კითხვა, რაც ეკითხება პაციენტს ექიმი, არის გენეტიკური წინასწარ განწყობა ამა თუ ალერგიული დაავადებების და მნიშვნელოვანი როლი აქვს. მეგი რა თანამედროვე დიაგნოსტიკის სამკურნალობის მეთოდებია ახლა? Პირველად უნდა გავიგოთ, რასთან აქვს კონტაქტი, ანუ რაზე აქვს ალერგია პაციენტთან, შემდგომ დავგეგმოთ პრევენციული თუ მკურნალობითი ღონისძიება. Პირველი, ანუ ოქროს სტანდარტი მსოფლიოში, მარტივი, ნაკლებ ინვაზიური მეთოდი გახლავთ კანის სინჯები, კანის ტესტირება იმ ალერგენზე, რაც გვეჭვება, მაგალითად სეზონურად ან კვებასთან დაკავშირებით ალერგენების აპლიკაციები ხდება კანზე, შემდეგ პრიკ ტესტირება და ამის შემდეგ 15-20 წუთში ჩვენ გებულობთ, არის თუ არა ეს პაციენტი ალერგიული და რაზე აქვს ალერგია კონკრეტულად. Ამის შემდგომ უკვე არის პრევენციული ღონისძიებების მიღება და სხვადასხვა მკურნალობის მეთოდები. Ძალიან მნიშვნელოვანია ასევე პერიოდი. Არის თუ არა კონკრეტული პერიოდი, როდესაც უფრო მძაფრდება ეს ალერგია, რაღაც კონკრეტული თვეები რო გითხრათ? Დია. Ალერგიული დაავადებები შეიძლება ესე სეზონურად დაუყოთ და სამი სეზონი გამოიყოფა ამ პერიოდ ამ კლასიფიკაციაში. პირველი, როდესაც ხემცენარეები ყვავილობს და ეს არის თებერვალი, მარტი, აპრილი. შემდგომ უკვე მოდის ბალახები და მარცვლოვნები, ეს არის მაისი, ივნისი, ივლისი და შემოდგომ, ანუ გვიანი აგვისტოდან აგვისტო, სექტემბერი, ოქტომბერი, ამ პერიოდში სარეველა მცენარეები და მაღალი ალერგიული ბუნების მქონე მცენარე, როგორც არის ამბროზია, სწორედ ამ პერიოდში ყვავილობს და ერთ-ერთი გამომწვევი მიზეზი სწორედ რესპირაციული ალერგიული დაავადებების გახლავთ შემოდგომა. შემოდგომა ჩვენ ახლა პატარა მცირე რეკლამაზე გავალთ, ძალიან მალე დაუბრუნდებით, არსად გადავთვალთ, იმ კიდევ ძალიან მაგარი თემები გელოდება. იგი ფასდაკლება ვილმარში. გაყინული ქათამი 1 კილოგრამი 6.50, ქათმის ფილი 1 კილოგრამი 9.80, ბრინჯი გრძელმარცვლიანი 2.25, წიწებურა 3.99. გვეწვია ბათუმის ფილიალებში. Ისრაც არის დღეს. ის არის დღეს.
სავსე სხვადასხვა მასკარადით სხვადასხვა კონკურსებით თამაშებით ხიარულებით იქ ხუბრობებით ცოტა მიგები აბა რაოდეს მე მონაწილეობა კი მიგია მონაწილეობა ძალიან მაგარი იყო აი მაგრამ სავსე პირველ რაოდესაც ხუთმეტი ბავშვი ხო ორი წელი იყო და მოვიდა და მითხრა რომ მინდაო ვიჩი ხუდი და ცოცი ანუ უნდა და ალკაჯი ხუდი და ცოცი ცოცი აი ისე თუ აიდან ანუ YouTube-იდან დავიკეთე ვებჯებეთ ალკაჯი ხუდი ცოცი გამიწერე რაფები რაც დაგოვალა გამოაცხეთ სხვადასხვა ზომის ხუდი და ცოცი დაჯანული სახეები და მოგეთ აღმოჩნდა რომ აი ეს უმასპინძლებ პირველად ხუეც გაიგე ხიარულ დღესაც ხო ბავშვები იყო მამაცი ცენტრები რაღაცები ისეთი ფოთები და კოსტუმები ეს ყველა ის ანუ ჰელოუინ პარტი მოაწყო სახლში რეალობები მაგარი იდეა ძალიან მაგარ გავეცეთ ჩვენ როგორ ხართ მაგამ ბავშვი მე როგიცა ხა აღნიშნავთო და რაღაცა ძალიან წელი ამბები ეგებები ამ დღესასწაულს 12 საათი როდის შესრულდება თუმცა თვითონ რაღაცა იდეა ისეთია სახალისო მაგრამ სადღაც რაღაცა მაინც მაწუხებს ხოლმე მე მეშინია ისეთი რაღაცები რა გონი არა საჭირო არის ამონოს მაგრამ რა არ ვიცი ვერ აი შენაგანი შენთან ზომისტი არ ყოფილა ადამიანი მე მაგალითად გუშინ მქონდა აქამდე არ მქონია არასოდეს შეხება კი მომწონდა კი ვათვალიერებდი განსაკუთრებით ეს ჰოლივუდის მსახიობები რო აწყობნა ეს დიდ გრანდიოზ უფესესაულ ჰელუის და სხვადასხვა ფორმებში რომ მიდიან და მათი ამოცნობაც კი შეუძლებელია ეს რა თქმა უნდა კოლოსალურ ფანტაზე გადის თუმცა გუშინ მე მქონდა შეხება და სხვათა შორის ეს გარდასახვა რაღაცნაირია აი პერსონაჟში ეს მომენტი მომეწონა იმიტომ რომ ფაქტობრივად მხოლოდ ხმა მცემდა თორე დანარჩენ ვერან ზემცულ და ვინ ვიყავ ისეთი რაღაცაა ანუ კულტურის გავლენა ზოგადად რაღაცას მოვლენებზე თუნდაც დღესასწაულებზე აი როგორც ფილმა ომენმა იმოქმედა კულტურაზე და დღეს დონე არო 1000 წლეულები ამ რაღაცეები ხდება ასეთი სწორედ ეგზოტიზმი და გარჩრამე იგივე ჰელოუინი ეს რაღაც ჰალოუინი აღწერა და ვიღო ჰელოუინი იწერება ეით ხო ეითი აი გასახა ჯოჯოხეთზე განდაბა ეს იყო კონკრეტული ერთი ეპატაჟური ბენდის სახელი რომელსაც მიამგავს ეს სპეციალურად ან ჯოჯოხეთური ტექსტით იმისთვის რომ მოეძლოთ ყურადღება და დღეს ხალხი ემძიებს ამ ბენდის სახელს და არაფერს დავა თუმცა შენზია მაინც დამოკიდებული რამდენად შემოუშვებ ამ ყველაფერს შეიძლება და ზომიერად შემოშვება მე მგონი საერთოდ არ უშვებ მე და ამ ბენდის ზომიერად შემოშვება ხო ზომიერად შემოშვება არ არის დანაშაული და პირიქით რაღაცა გარკვევის ნაწილი მე ვფიქრობ რომ გუშინ გავა ეს რამდენი ძალები თარაზე მაგრამ სტუმარი მოვიწია ხა ყველას ჯობია და პარა ჯერ არ მოგისმინო ჯიჯი აი, ვაი, შეიძლება ნახო ჯობია. და მოვარდა და ვიცი, ხო, და ხო, მაშინ მე რეგიო გავიგე. აი, ნახო და შენ დავწე. ნახო. ჰელოუინმა კარს მოგვიწაკუნა და ჩვენს ბათუმის ქუჩებისკენ გავაშურე. დღეს ჰელოუინის ტრადიციულ თამაშს ვითამაშებ. ფული თუ სული? ფული თუ სული? წარმატება.
სულს ჩაგაბარებ. ის ფულს მომცემ თუ სულს ჩამაბარე. აი მე ფულს ერთი სული მაქვს და ხა იგი. ფული შეიძლება მექნება. შემი შეხ მოცემ. ფული. დღეიდან თქვენი სული მე მეკუთვნის. სული. დღეიდან შენი სული მე მეკუთვნის. სულს ჩაგავა. არჩევ. ხავერ მინდა. Bebo. Who's called? Madloba. Who's mom sent to Sus Chamabare? Persis Charsmeo. Rato? Lama zi ca mai cu revințelii. Am făcut și semnul, cred că am făcut unul ați făcut. Puli tu suli? ვიღაცეები შევაშინეთ, ვიღაცეებისგან კომპლიმენტები მივიღეთ, ზოგი ერთ მამაცთან მას საჩუქრებიც კი არ დაიშურა, მოკლედ დღევანდელმა გამოკითხვამ შვიდა და სასიამოვნო ჩაიარა. მეوان ძალიან სახალხო იყო ჩემი სიუჟეტი და ძალიან გასმერი გაოცე შენი. Я бебос бодиш. ფული თუ სული და ორივე მენანებაო. ციგი, აი ყოლა დამბობდი რომ რაღაც არ მინდაო შემოუშვაო ეს ყველაფერი ჩემს. არა, მაგრამ ფაქტი არ მინდა რაც. აი თავი ანგელოზი თეთრი ხო არის ეს და ანგელოზი გამოვიდა. აი ეს ყველაფერი ეს ვივლი კიდევ. დაგიხდება. პატა ვერა მოვიცანი, პატა ბავშვი ამჯობინა რა საქმე. აი, მივხვდი რომ პრიმატი არ ვარ, მაგრამ პრიმატი ვარ. მე არ მომწონდა რომ საკუთარშიც გამოვიყურები. პრიმატი. ნა, სტუმარი ყავს, ხო? რა თქმა უნდა, ვინ ეკუთვნის ეს სილამაზეები? მე ამას სპეციალურად ჰელოვინისთვის და ამ სპექტაკლებისთვის ვწერავენ. თუ უბრალოდ კონკრეტულად ხო გიცხო, საინტერესოა. დავზახე. მორგანი თუ შეიძლება დიროსიგომი. ნინო ფირცხალაიშვილი დიზაინერ დეკორატორი. დავზანდით. დილამფიდობისთან. ეს რო არ შეგაჩინოთ მომივიდოთ, ხო? თქვენი ახალ მქმნილი ტექნოლოგია მაგნიტური ამბოლოდები ესეთი ვიღაცები მოდიან რომ ამიტომ შეიძლება არ მაგუწო ხელოვნების კუთხით უყურებს. ისეთი ვიღაცები არ მოდიან რომ მასაც მიღაბი არ ჩნდება. ამ ნაირად ნიღაბი არ მოდიან. და ეს კეთ მოიხატა მე სახეს.
საინტერესო როდიდან გახდა აქტუალური ჩვენს ქალაქში და ზოგადად საქართველოში ჰელოვინის ფაქტის აღნიშნა და კოსტუმების შეკერვა უკვე როდიდან მოგესწრათ? ბოლოს 3 წელია რაც აქტიურია ძალიან. იქამდეც იყო უკვე ასეთი მასიური ხასიათი არ ჰქონდა. ბოლო წელს უკვე უცხოების მოდიან. ისინი და სხვაგვარ ჩვენას ხოლობენ, ისინი გარეზეიმობენ, ფერიღამ ქუჩაში არიან, ამიტომ მათ გაცვლიური ტანსაცმელები, ეშმაკის ჭკრიანი ჩასაცმელები, ბეწვი, ესე იკაზმებიან. ფერიღამ ქუჩაში ატარებენ, დიახ, უცხოები. ჩვენები უფრო ლამაზები, მოწესრიგებული. მომხიბვლელად საჭიშები. ქართულად საჭიშო ამას ლამაზიო. დიახ, დიახ. აი, ქაჯი რაღაცა მოყვა რაღაცა რომელია, რომელსაც კირაც ითხოვენ, როცა ჰელოვინი. ეს ითხოვენ წვილების კოსტიუმებს. ანუ კაცი და ქალი მაგალითად ერთნაირი. მაგალითად გრაფი, აი ვამპირების წურებები რო იყო, იქ ქალი და კაცი ესეთი გასწრული ქვედაპოვოებით, დაძვირთული მაკიაჟით, თქვენო გახურავთ. ანუ ლაცერები დაწერნობენ ქალაქში? აი მაგალითად აი ასეთები ცოტა ობობას ხელებით. თინეიჯერი ბავშვები ეთხოვენ უფრო ეშმაკებს, დემონებს. თუ ყოფილა ისეთი რომ პირიქით ალკაჯებს ვარ თუმრა და უფრო რომ ეს გაგიოდა და უნდა შევარდო ალკაჯებს. მუსიკაც თუ ჩაგოთ. ანუ ბოლოს 3 წელია რაც გააქტიურდა ჩვენს თავში ეს კულტურა, ხო? დიახ. გაქრებული არის ესე იგი ცენტრალურად ეს სრული ადამიანებში დიდი ზომების მოდიან ქალბატონებიც და აი ყველაზე ასაკოვანი რა საკითხოს რო ჰეროვის კოსტუმი 51 წლის აუ გამოჩით მიხარ სამაიდა მოწერეს მამაკაცი მოვიდა და შემდეგ მოიყვანა ქალბატონი ცოტა უფრო ახალგაზრდა ქალბატონი არა გამიკვირდა მას მაგრამ დიდი ხიარულობა ახალ პროფესორს დიახ დიახ ხიარულობა და აუზა და ყოფილა ისე რომ დავუშვათ შეკვეთით მოსულან კონკრეტულად ეს მინდა და დავუშვათ საკმაოდ ფული არ მოსწუნდა იმ გაკეთება და მე ამბობდი რომ ანუ ძალიან ბევრი შრომა შევალიე და და ეს ფული აღმოჩნდა დეკორაციებში მოითხოვეს დაახლოებით 2 მეტრიანი სიმაღლის ზომები, ჩონჩხები, ჩამოკიდური თქვენი სახლი, გადმოკიდური თავები, ესეთებიც გავაკეთეს წელს. ეს ჩვენთვისაც სიახლე იყო, ძალიან შრომატევადი იყო, მაგრამ ეს გამოვიდა კარგი ეფექტი. ისაც და ჩავფერე აქვს დომინირებს, ხო, მუქი ფერები. იტალიაი რეკომარია და ახლა ლამაზია. ყავის ფერი, მოსწონთ უფრო წელს შარშანი უფრო შავი დომინირებს. აი, ჩვენ მოგონებაზე შუა ქალაქში რა გვარანცები კოცონის განზახტია, როგორც ის. იყო 50-50 წელიწადში ჩილაპურები. ჩილაცი წარდებოდა ჰელოვინი. აი, წითელი. მოდით, მოიგეთ რაღაცები, არ გაინტერესებს. როგორ გაინტერესებს? სტრენიას. ხო, თავად მიზანია რომ სახე დავფაროთ ან შევიცვალოთ, ხო, რომ ვერ გვიციოს და უფრო საფინანსების სახეს არიფაროს. ისინი ხატავენ. ანუ ბავშვებს შობლებს თუ ანუ შობლებს თუ ყოველ შემთხვევაში ცვიცანს პატრონებზე. ძალიან ესეთი უარყოფით პრობლემა. ვაიმე შუ რას დავფარ. ხო, ეს რად გინდოდა? თქვენ რა გაიწეწავდი და ასე ისე ისე კატასტროფული შეფასებები ყოფილა ესე იგი შობლებს. შობლებს და ხო. არ მოსულა. თუმცა შემდეგ მოიხატავენ და შემდეგ ყოფილა რომ მეორე წობლებიც მოსულა. ასე თუ ყოფილა, ხედავ და ხო არის რომ აი აუცილებლად უნდა წვილი სტატისტიკურად ყავდეთ ან ექიმი, ან იურისტი, ან კონკრეტაბა. და ახაც სასწაულს ყოველი ხო არა შეიძლება არა შვილო შენ ზომი არ იქნები, იქნები ვამპირი. ძალიან ხშირად ეს ეს მეღამოს პორტები სიუჟეტი გადაღების დროს. აჰა. ეს შეიკერა სამი ფერი, ეს არის გოგრის კაბა, ხო? ვისია ეს რომელის პერსონაჟია? ეს მოგეგონეთ ჩვენ. აა, თქვენი მოგონება. ამაზია სა. ეს არის ესენის ქარი ვამპირი, თუნდა ქონდა, რომელიც უკან მიაცებს ჩონჩხს. აჰა, უკან მიაცებს ჩონჩხს. მაგარად რა მაგარია რა გვაქვს შანსი იმის რომ თქვენ ხართ ეს შეგვიძლია მოგაკითხოთ ბავშვებთან ერთად პრობლემთან ერთად და ბავშვებთან და ბავშვები განზევე თავის აქსესუარებს გოგრის შანთა დავამატეთ. ნუ ეს რაღაცა ჰელოვის არ გასწრებს უბრალოდ დაყარელია რა. ხო, პატარებისთვის ვერ გავიმეტე საშინელებები და ჰელოვი აზუდაიცა გოგრი. ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენ ქალაქში. უიმე როგორი შეძლო ფლური ხარ ანუ. ხო, საშუალება დედოფლური ნამდვილად რომ
თქვენთან მოვიდეთ და ამ ყველაფერს გავეცნოთ, ასე თქვა და თუ დაგჭირდება კარნავალზე წასვლა, ვირგოთ და წავიღოთ, დიდი მადლობა. ძალიან მაგარია რომ გვეხმარებით. კია, ნინო ფიცხალაიშვილი დიზაინერ დეკორატორი იყო ჩვენი სტუმარი, ახლა კი ჩვენ შეგვიძლია ასევე სამზარეულოში გადავინაცოთ იმ ჰელოუინის ხოლოდ ტანსამბლში ხო არ არის დეკორატორი, ემბლემებიც არის და თუ როგორ მზადდება ჰელოუინისთვის დამახასიათებელი პატარ-პატარა გემრიელი კერძები, ამას რა თქმა უნდა ჩვენი კოლეგა ჩიკო მიქელაძე ყოფს ახლა და ნახოთ სიუჟეტი. ყვა ჰელოუინია, მისი წარმართული დასაბამის მიხედავად ეს დღესასწაული მასში მონაწილე სახტიფათო ჩემსული ადამიანებისთვის მაინც გართობასა და მხიარულებას თანასწორს იწება. ამ დღეს ყველასა და ყველაფერს სახტიფი ვიზუალი აქვს, მათ შორის ყვილეულსაც. მოდი ერთად მოვამზადოთ გემრიელი და სახტიფი ორ ყვილები. გადმოვიდეთ ჩვენ საკონდიტრიაში, სადაც დავამზადებ ორ ყვილებს. ყველაფერ ამაში კი კონდიტერის შორემე გადაიწედა ფუტკარება. ნახოთ ესე პირველ რიგში თორნა. ეხლა ჩვენ ვაფერავდეთ საკვების სახელავით ფიგურებს, რომელიც უნდა დაამონტაჟოთ ჩვენი შოკოლადის გამხებზე და შემდეგ პატარებს გავახაროთ კანი. ეს როგორ ხედავ, ანუ თავის ტვინის ფორმაა, ხო? მე ახლავს ტვინის ფორმა არის, ნახავ როგორ გამომივა. ოდი მე მანამდე ფასკავა ფორმე. აქეთ უკვე ეს ხალი. კი, აი ეს ეს ფორმაში არის, შემდეგ ჩვენი მშობლება თავის ტვინზე გამოსავდა და ახლა ფასკავა. რომ მოტევალი ვერ თულია ანუ ეს პროცესი მოხატვის ყოველი დეტალი მზადდება ხელით და ყველა დეტალი მუშავდება აჯანყება ფუნჯებით, ასე რომ ძალიან შრომატევადია, ძალიან დიდ ენერგიას მოითხოვს და დროს, მაგრამ როცა ეს საქმე გიყვარს, არც დრო იზომება იქ და არც ენერგია, თავიდან ბოლომდე უთმობ საკუთარ თავს ამ საქმეს და გამოვდის მართლაც სასწაული რამეები, იმიტომ რომ გიყვარს ეს ყველაფერი. სამწუხაროდ ჰელოუინთან დაკავშირებით დიდი მოთხოვნა არ არის, ნუ წადება პატარ-პატარა ღონისძიებები, რომელსაც ჩვენ დიზაინს ვაფორმებთ, მაგრამ საქართველოში ძალიან განვითარებული ტრადიციული ღონისძიება არ არის სამწუხაროდ. ეს ფალის გარდა კიდე სხვა რაღაცებს ხედავს და რა არის თქო? ნახე, ხო, ცდილობა, რომ ეს სხვა დამოკევი. ცოტა საშიშია, მაგრამ ძალიან გემრიელი. და მოჭრილი ფიქი გვაქვს. საბოლოო მაინც კბილი და გემრიელი არის ყველაფერი, როგორც ყველა დღესასწაულთან დაკავშირებით, ჩემი მაფინები ცოტა სასწაულში გამოიყურება, მაგრამ ძალიან გემრიელები და კბილებია. ძალიან მარტივი და სახალხო სესია, მინდა გითხრათ, რომ ძალიან მომეწონა და შეგიძლიათ და იგივე თქვენს გააკეთოთ. ის პირობებში ასეთი დრო არა ყველაზე სასტიკი, რომელიც არის. ხო, აი ხა აღნიშნა ერთმა ოპერატორმა, რომ აი ამას ვერ მივიცნო და მეც ვერ მივიცნო, რაც უნდა გემრიელი იყოს ფინგან, იმიტომ რაღაცნაირი აი შეგრძნება მეუფლება რა. თუმცა ესეც საკუთ უყურებ, თუმცა ძალიან დიდი მადლობა ჩვენს რესპონდენტს, იმიტომ რომ არაჩვეულებრივი შესრულება იყო. ფიკოს მოხდა, ჯანეს რა ქვია. ფიკოს მოხდა, მაგრამ ეს ძალიან ძალიან.
Mașcile ca urcă tu, așa, dar tante. Așa, dar țalea m-am văzut, mă rugați, mă rugați, mă rugați. Care este interesat să mă zic, da, gala m-a clot, când ne cură treba, dar arat m-a udama cură zis cură treba, da, unde vi s-au brut, ce în făt, așa, știi, dar este interesat să mă tanete, nici nu o văză. Ra არის ჩვენით მარა, ნიშნის მატარებელია, რა ენერგეტიკის მატარებელია და ზოგადად არ ვიცი ახლა ბიჭების შემთხვევაში არ ვიცი, მაგრამ თქვენ მინდა გკითხოთ გოგონებო, აი მაგალითად გქონდათ გზნობა, შეგიჭრიათ, გამოსულ ხარ სალონიდან, სიმსუბუქის შეგრძნება გქონიათ, თუმცა რაღაცა გულში ის ნაპრესკალი რომ რაღაცა დაგაკლდათ, თუ გქონიათ ეს შეგრძნება, მე ხშირად Kuen me bavshobashe mkonda iget gamotsdileba, chema uprosma dam shemtsvatsma, kargat gamotsdileba es sakme da no aruqavits betankhmebuli ro zalyan da daamoqleb da odnav unda sheizra, boloebi ase ro vtkvat da am tris protsesshi egmetad shemtsvatsma. Iseti ise ganitsade imdeni vitire, no arvitsi ise tsudad makhsos is periodi ro mas mere zalyan tsulad tankhdebit mit shejras, ano ki aru Მოკლედ ძალიან საინტერესო ინფორმაცია უნდა გავიზეროთ თქვენც და ასევე ჩვენს მაყურებელსაც. ეს ინფორმაცია 90-იან წლებში ამოტივტივდა და მასში მოყოლილია კლინიკა VA Medical Hospital-ის ლიცენზირებული ფსიქოლოგის ისტორია, როგორც ირკვევა, ფსიქოლოგი ვიეტნამის ომის მონაწილე, ვეტერანებთან მუშაობდა, რომელსაც პოსტტრამვული აშლილობა ჰქონდათ. ერთ დღეს კლინიკას მისთვის გადაუცია დოკუმენტი, აი ამ ფსიქოლოგისთვის, თუ შეიძლება თან კადრებით ჩართოთ. და ამ დოკუმენტის აკითხვის შემდეგ ეს კონსერვატორიული ექიმი შეუცვლია საერთოდ მისი გარეგნობა და უარი უთქვამს თმების სეკრეჭაზე და უარი უთქვამს წვერის დიახ ინდიელების გადაფარვას ჩამეთოთ თუ შეიძლება. Uari utkom sa efot eris mopas lazet. Moklet, ra dokumentia saubari ahlavegit. Uit, este cu Americii șertebuli statebi, sunt hauro bismir, da finanțebuli u seriozule sikuleva, romosat sa putuat, vietnami somis ros momhtari sa intereso șemtkhova da edo sa putuat. Როგორც ირკვევა, ვიეტნამის ომის დროს ამერიკის სპეციალური სამხედრო ძალების წარმომადგენლები მეცნიერებთან ერთად ინდიელთა რეზერვაციებს ათვალიერებდნენ და მომავალ ნიჭიერ მზვერავებს ეძებდნენ. ანუ ეძებდნენ ახალგაზრდა მამაკაცებს, ინდიელებს, რომლებსაც მოქნილად და უხმაუროდ გადაადგილება შეეძლოთ მოკლედ. Ექსპერტები საუკეთესოებს არჩევდნენ და სპეციალურ რაზმებში ანაწილებდნენ, მაგრამ აქ მოხდა ძალიან უცნაური და აუხსნელი რამ. ფრონტზე მოხვედრისას ეს არჩეული ინდიელები მოკლედ თავის ნიჭს ვეღარ ავლენდნენ და მათი უნარი სადღაც ქრებოდა და იმედებს ვეღარ ამართლებდნენ. Ну, მთავრობა ცხადია დაფიქრდა ამაზე და მიზეზების ძიება დაიწყო და შესაბამისი კვლევებისთვის დაიხარჯა ათობით მილიონი დოლარი. მოკლედ, კვლევების შედეგად დადგინდა, რომ მიზეზი ამ ყველაფრის გახლდათ სამხედრო ვარცხნილობა, ანუ ეგრეთ წოდებული გადაპარსული თავი. მეცნიერები მივიდნენ დასკვნამდე, რომ სწორედ თმა ინახავს მახვილ შეგრძნებებს და ექსტრასენსორულ ინფორმაციას და საერთაშორის დაქირავებული ინდიელებიც ამბობდნენ, რომ თმის შეჭრის შემდეგ მათ ინტუიცია დაუქვეითდათ და ისინი ვეღარ გრძნობდნენ მტერს, რაც ადრე საერთოდ არ უჩივდათ. მოკლედ, ერთ-ერთი სტანდარტული ტესტი ასეთი იყო: გრძელთმიან და მოკლეთმიან ინდიელებს, რომელსაც წესი ეძინათ, უცნობი მხრიდან და უცნობ დროს უახლოვდებოდა მტერი და გრძელთმიანი მზვერავები ყველა ჯერზე ჯიმშივე გრძნობდნენ მოახლოებულ საფრთხეს და მოკლეთმიანები კი ვერ. მოკლედ,
კლავზე დაყრდნობით მეცნიერებმა უშიეს სამხედრო ხელმძღვანელებს, რომ ინდიელი ჯარისკაცებისთვის გრძელი ხნის ტარების უფლება მიეცათ და სამხედროებმა ეს რჩევა გაითვალისწინეს, თუმცა ამჯობინეს, რომ საზოგადოებას ამგვარ ექსპერიმენტზე არაფერი სწოდნოდა და აგამოდის. Specialistებმა დაადგინეს ისიც, რომ სხეულის ყველა ნაწილს, მათ შორის თმებს, თავისი მისია აქვს და როცა ადამიანს უწყდება კავშირი რომელიმე მათგანთან, ის კარგავს ამ ნაწილით მინიჭებულ ძალას. Ai să te informați, ar fi vinicio de finalist, de cum să mergi, i-a dat am informații ca să vă știm de uprodav unde. Eu mă știram ce în smas că le-am dat. Bavlo, imi tot zalean, ar ghiște că sunt bebi max am parat. Cum să te vorbim de tasa și Maria, care dai sau la domeniu, nu se stane ar fi dat banii, ormuzat, îți spune, te dai, e gheț, predicat, spune, de cum ai mai spus. Tunca, ezot fericose bit rende amboben, rom tma uxilavi samqarodan informatsia. Madloba, saintes ambebis. Namdulat, rom tma uxilavi samqarodan igats informatsia, es rende amtsetsa svatashoris ezot fericose bit amboben, rom igi ultradabali talghebit izebs moklet ayam informatsias, da zogadat tmas svadasva religiebshi ხოდნებში ისტორიასაც თუ გადავხედავთ, მიხვდებით, რომ რაღაცნაირი დაწვრთვა აქვს მისტიური და სხვათა შორის ჯადოებსაც კი თმის ღუჯისგან აკეთებენ, როგორც ნემსები იყო შეკრული. თუმცა დღეს უკვე სიგრძეს აღარ აქვს, ლობალ ამასაც ამბობენ. Mistigze zagara aqs mishnoloba amasat amobem tavaria agaris pena tsavides imtoro tsagaratsva chota zalas kargos moklet am qolaferze ekha chven gogo gekandareba gekandareba Rada tuitua aqs dges svadasva religiebshi da asashemdek moklet zan bel zainteresa informatsias mogotsvis ekha teologi zazakiladze romelis chemova ekha chven studiashi zaza mobzandit chveni saqvareli respondenti avalkis mekharia ro modikhat chven sanstunda da dges gansakutsvebul zainteresa tema gokneba ekhva ana mzoda mirekada ro mitkhra ro მები შეხსახეთ და ისაურო ჯერ მეგონა მე მას როგორ არის შემდეგ იყო სამასწრო წვენ მოვეთით აღვაპირებდი დაგვიდა ფილოსოფიას და ტელევიზორი და ყველა თმიანი რო იყო რაღაცაა როდა ვეკეთილი ეს ხარ ბატონზადა უნდა ვისაუბროთ ფაქტულად დუმილი ტელეფონში. Არა, არა, თვაზე როგორ ენერგიასთან დაწირხავდა სხვადასხვა რელიგიებში. Მოკლედ, დავიწყოთ ახლა საუბარი, რომ არ დავკარგოთ. დავიწყოთ წარმართებიდან. იქედან მოყოლებული ქონდა რაღაც დაწირხვა თვას, როგორც ვიცით და რა იყო ეს? Ratom kondat gzelit ma, ratom kondat gasagebi, amashin ari qo saparts sashvelobebi da albat eset qo ert-erti faktori. Tumsa me rogorc tsitsi sva ragatsa mistiuri kavshirebi arsebobda samparostan da sorat es iqo mizezi imso rom gzelkmas atarebden mashideli adamianebi. Tsarmatebi atarebden gzelkmas ari qetsavden tsves ulvas. Amis shesakhe tskon gebulot svatashvelis khristianuli tsavoebidan, sofio qrebelis gadatsqotilebebidan, sadat საუბარი არის როგორი თმა უნდა ატაროს ქრისტიანმა ის პირდაპირ არის მითითებული წრულის კრებაში წმინდა მამების ნაშრომებში რომ ქრისტიანმა უნდა შეიკვეთოს თმა უნდა შეესწოროს წერი და არ უნდა ემსგავსოს წარმართს ელინები საერთოდ თმას იზრდიდნენ თვითონ ბერძენი წარმართებით იმიტომ იზრდიდნენ თმებს რომ მათი კერპები ძირითადად იყო თმიანი და ამ თმას შემდეგ იკვეთავდნენ და წირავდნენ ამ კერპებს. ამიტომ გარეგნული განსხვავებაც რო ყოფილიყო ქრისტიანობის პირველ ხანაში ქრისტიანებსა და წარმართებს შორის ქრისტიანებმა ასე რომ ვთქვათ უფრო
კულტურული იერი მიიღეს ბარბაროსებთან შედარებით და სიტყვა ბარბაროსები ნახსენები არის ქრისტიანულ წყაროებში როგორც დიდი თმის მატარებელი ადამიანი. გაბურძული კოსმოსთან კავშირად უთხლებოდა? კოსმოსთან კავშირად უფრო მეტად აღმოსავლურ რელიგიებში არის თმის სადმი დამოკიდებულება ინდუსებში, ბუდისტებში. ახლა ის უფრო ჩანს მათ წიგნებში, რომ ეს თმა არის მატარებელი საღვთო ენერგიის. შეფათშორის ბნელძალებში თმა წარმოადგენს ჯადოქრობისა და ეშმაკთან კავშირის ნიშანსაც. ეს წარმართობა, აღმოსავლური რელიგია, ეს თქვათ იგივე სატანიზმი, აი ამ თმებში ხედავს, აი თქვენ რაც ძანეთ ახლა, იმ ენერგეტიკას, რომელიც მათ ეხმარება თავიანთი საქმის წარმოებაში თუ თავიან საქმიანობაში. ეხლა ჩვენს პერიოდში სასულიერო პირებს ყველა სელექციონატორ